90-იანი წლების თბილისი და უნივერსიტეტი ერთი დიდი კინო იყო. ამ კინოში დროის და დღეების გამოყოფა მიჭირს. სივრცის დაკონკრეტება კი გაცილებით იოლია. მაშინ ჩემ სტუდენტობას რამდენიმე ცხელი წერტილი ჰქონდა. უნივერსიტეტის ეზო, გირჩა პატარა გაბუღული და მუდმივად გადაჭედილი კაფე მელიქიშვილის გამზირზე და ჩემი სახლი ატენის ქუჩაზე, მე-16 სართულზე, სადაც დიდი ფართობის, სიმარტოვის, მხოლოდ მე და ჩემი ძმა ვცხოვრობდით და უნივერსიტეტთან სიახლოვის გამო ლექციებამდე ყავის დასალევად, ლექციებს შორის წასახემსებლად და რა თქმა უნდა ლექციების შემდეგ დასასვენებლად თითქმის მთელი ჯგუფი გსტუმრობდა. ვეცდები და ზამთრის ერთ ციუ დღეს გავიხსენებ, რომელიც ტრადიციულად პურის მოტანით დაიწყო. ოპერაცია პურის მოტანა ძირითადად ადრე დილით იგეგმებოდა და მას ჩემი ძმა, ჩემი იურისტი დეიდაშვილი და ჩემი მეზობელი, ასევე უნივერსიტეტელი და რაც თავარია ძალოსანი სპორტსმენი გიორგი ახორციელებდა. ეს ნამდვილად ურთულესი საქმე გახლდათ. ჭავჭავაძის გამზირზე პურის მაღაზიის ძალიან გრძელი და ძალიან აგრესიული რიგის გავლით თუ გვერდის ავლით 500 წუთში 5-10 პური მაინც უნდა მოეტანათ. ნამდვილად არ ვიცი და დღემდე ვერ ხვდები როგორ და რა მანქანებით ახერხებდნენ ამას, მაგრამ შედეგი თითქმის ყოველთვის შთამბეჭდავი იყო. იმ დილითაც ძალოსანმა გიორგიმ პურებით გატენილი უზარმაზარი სპორტული ჩანთა სამზარეულოს მაგიდაზე დააგდო და გაოცებულმა დააყოლა. ბიჭო, ამას ჭამთ ყოველ დღე? მოკლედ საუზმე იყო პური და ცოტა ყველი, ან პური და ცოტა კარაქი, ან მხოლოდ პური. შემდეგ დაიწყო ლექციები აუდიტორიებში, სადაც ზამთარში იმდენად ციოდა, რომ უნივერსიტეტის ეზოში მზეზე მიფიცხება ნამდვილი შვება და ნეტარება იყო. სწორედ იმ დღეს ეზოში მზეზე მიფიცხებისას შემხვდა პოეტი შოთა იათაშვილი და მითხრა, რომ ჰონორარი მომიტანა. ეს იყო პირველი ჰონორარი იმ პირველი წერილიდან, რომელიც გერმანელ ავანგარდის მხატვარზე, ჰუნტერ იუკერზე დავწერე და უნივერსიტეტში გამართული პოეზიის საღამოზე გაცნობილ შოთა იათაშვილს და დათო ჩიხლაძეს გაზეთ რუბიკონში მიუტანე. გერმანელი მხატვარი იუკერი ალბათ ვერასდროს წარმოიდგენდა, რომ მასზე დაწერილმა წერილმა პირველ კურსელი გოგო მილიონრად აქცია. ჰონორარი 10,000-ობით კუპონით მე და ჩემმა მეგობრებმა ვიყიდეთ ერთი ბოთლი ღვინო, ცოტა ყველი და ძეხვი, ახალი ელემენტები მაგნიტოფონისთვის და შოკოლადის დესერტად და ეს საღამო დიდებულად ვიქეიფეთ. ყოველთვის მინდოდა 90-იანი წლების ის კინო ნამდვილ ფილმად მექცია. ალბათ ამ ფიქრით ჩავაბარე კინორეჟისურის ფაკულტეტზე. ეს მეორადი ფაკულტეტი იყო იმ წელს და ეს ერთადერთი წელი იყო, როდესაც ჯგუფი დიტო ცინცაძე მაიყვანა და გარდა იმისა, რომ სხვადასხვა ფაკულტეტის სტუდენტები კინორეჟისურის ხელოვნებას ყოველგვარი ტექნიკური საშუალებების გარეშე, თუმცა ნამდვილად ვეუფლებოდით. გამიწყდა. და მე კარგა სათქითხულოდ. არ უნდა ამოვიხედო. ა, ამოვჭრით ამას, უბრალოდ წინადადება ისე გააკეთეთ, რომ წინადადებიდან დავიწყო. ყოველთვის მინდა დაკეთებინა. ამბობდა. ნამდვილად ეუფლებოდით, კარგი. როგორ სრულდება მაგის წინა სიტყვა? თუმცა ნამდვილად ეუფლებოდით უნივერსიტეტის მეექვსე კორპს წინა სიტყვა საშუალებების გარეშე. საშუალებების გარეშე. არა, ნამდვილად ეუფლებოდით და მე გავარკვიე. კარგი. არ სრულდება წინა დადება მაგით. აი ესე რომ. ნამდვილად ეუფლებოდით. დასო გავარკვიოთ 1 2 3 და ა, 1 წუთით? ნამდვილად ეუფლებოდით, მაგრამ კარგი წერები. უნივერსიტეტის მეექვსე კორპუსის პატარა თუ კინოს სახლის დიდ გაყინულ დარბაზებში საოცარ ფილმებსაც უყურებდით. დრო რომ გავიდა, მერე მივხვდი, რომ უნივერსიტეტში გატარებული იმ წლების ფირზე გადატანა წარმოუდგენელია, რადგან მას არც ჟანრი აქვს, არც დასაწყისი და არც დასასრული. ეს ხშირად ჩავთეთრი, ხშირად მონჯური, ხშირად ნეორეალისტური და რევოლუციური კინო ხან სევდიანი და ტრაგიკულია. ჩვენი თაობის ნაწილი ხან აბსურდული ომების და ხანაც ამავე აბსურდის დაუწერელი კანონების გამო ხომ ვერავაგის უწარწერო საფლავებში ესვენა და ხანაც გიჟურად მხიარული. ეს არის კინო ტიტრების გარეშე, თავისი მუსიკით, ხმებით, სახეებით, ფერებით, გმირებითა და ანტიგმირებით და თავისი მიზანსცენით, უნივერსიტეტის ეზოთი, სადაც ვესტერნებიც მინახავს, ორ დაპირისპირებულ ჯგუფს შორის ატეხილ ტყვეების შუაცეცხლში მოხვედრილვარ და სასწაულებრივად გადაურჩენილვარ და მელოდრამებიც, შეყვარებული წყვილების გაცნობის, შეხვედრების და დაოჯახების მოძმენს გამხდარვარ და მეც რატომღაც ყოველთვის მეგონა, რომ ჩემი პრინციც უნივერსიტეტის ეზოში უნდა მენახა, კერძოდ კი სწორედ ვარაზისხევის მხრიდან უნდა შემოეგელებინა თავისი ზღაბ
მაკაბრული თეთრი ცხენი. Მაგრამ ეს მოგონება ახლა პრინცი არ არის, ეს უცხო სიყვარულზეა. Იმაზე რამაც ყველა ერთად გადაგვარჩინა, ჩვენს საერთო ზღაპარზე, ჩვენს ერთობასა და თავშესაფარზე, ჩვენს მეგობრებზე, აუდიტორიებიდან ბიბლიოთეკაში, ბიბლიოთეკიდან უნივერსიტეტის ეზოში, ეზოდან იმერტ პატარა კაფეში, თუ პარაფინის სანთლებით განათებულ რომელიმე სახლში რომ ვიკრიბებოდით, სწავლობდით, მუშაობდით, ცხოვრობდით, ვიზრდებოდით და ეს ერთად გატარებული დღეები ჯადოქრობას ემსგავსებოდა. Машин ყველანი ერთად ვებრძოდით სიღარიბეს, სიცევეს, შიმშილს და არ ტყდებოდით. საღამოობით დილით მოტანილი მარაგიდან ნამცეციც აღარ იყო, მაგრამ იყო რწმენა, რომ ყველაფერი კარგად იქნება. Იყო წითელი კერასინკის კვამლი, იყო რადიო ასხუთი. ჩემი სახლის მე-16 სართულის აივანზე იყო ტელესკოპი, სადაც ნელ ღამეებში ვიყურებოდი და ხედავდი მეზობელ ჩაბნელებულ კორპუსებს, ხედავდი უნივერსიტეტის სახურავს, ხედავდი მის თავზე მოცინცინე ვარსკვლავებს და რა თქმა უნდა ხვალინდელ დღესაც, უკეთეს დღეს, სწორედ რომ ამ დღეს, დღევანდელს.